მოგესალმებით, მოვამზადოთ ფენოვანი ცომისგან წასახემსებლები სადღესასწაულო სუფრისთვის. გამოვიღე მაცივრიდან წინასწარ მომზადებული ფენოვანი ცომი. ამ ცომის ლინკი გამოჩნდება ეკრანზე და დავტოვებ ამ ვიდეოს აღწერაში. ფენოვანი ცომი შეგიძლიათ შეიძინოთ მზად. ამ ფენოვანი ცომისგან გამოვაცხობთ მილაკებს, კალათებს და კრეკერებს. ცომი გავათხელოთ სასურველ სისქეზე და მილაკებისთვის დავჭერათ ზოლებად. ფორმას წაუსვათ ცოტა ცხიმი. დაჭრილი ცომის ზოლები კიდევ გადავათხელოთ. ფორმაზე დახვევას ვიწყებთ წვერიდან ცოტა ზევით. მოვამზადებთ ყველას ასე. კალათების მოსამზადებლად გამოვიყენებთ ტარტარეტკების ფორმებს. ამოვჭრათ მრგვლად, ცოტა უფრო განიერი, ვიდრე ფორმებია და ჩავაფინოთ ფორმაში. ასე მოვამზადებთ ყველას. ყველაზე ბოლოს დავჭრით კრეკერებს, რადგან არის მარტივი და ცომის ნარჩენებით შეგვიძლია გამოვიყენოთ. ვათხელებთ სასურველ სისქეზე და ვჭრით კუბიკებად. ეს ჩვენი ნამზადი გადაგვაქვს საცხობზე. კალათებს და კრეკერებს დავჩხლეტავთ ჩანგლით. მილაკებს და კრეკერებს წავუსვამთ გათქვეფილ კვერცხის გულს. ვაცხობ წინასწარ გახურებულ ღუმელში 180 გრადუსზე შეწითლებამდე. გამოდის აი ასეთი საოცარი რამეები, რომლებიც შეგვიძლია ამოვავსოთ ნებისმიერი სალათით. ნიგვზიან და ჩვენთვის ცნობილ სალათებს აღარ დავწერ და უბრალოდ მოვამზადებ სალათას იმით, რაც მაქვს მაცივარში. შეგახსენებთ, რომ თუ ცოტა მაინც გეხმარება ჩვენი რეცეპტები, გამოიწერეთ არხი, ეს ჩვენ დიდ სტიმულს გვაძლევს შემდგომ მუშაობაში. განსაკუთრებით დიდი მადლობა იმათ, ვინც გვიყურებთ და სარგებლობთ ჩვენი რეცეპტებით. გავაფორმოთ მილაკები. დავჭერათ კიტრი. ბულგარული. წვანილები. შემწვარი ქათმის მკერდი, ხახვი. ეს ყველაფერი მოვათავსოთ თაში. დავამატოთ გარციცა, მაიონეზი და გადავურიოთ. შევაზავოთ მარილი პილპილით. სალათით ამოვავსოთ მილაკები. გასაფორმებლად გამოვიყენე ყველის ფირფიტები, რომელიც გავჭერი ორად. გადავახვიე სალათის ფურცლებთან ერთად და შუაში ჩავდე წითელი ბულგარული წიწაკის ნაჭერი. ჩავდე მილაკებში. ველის მაგივრად შეგვიძლია გამოიყენოთ თხლად დაჭრილი ნებისმიერი ძეხვეული, რომელსაც ასევე გადავახვევთ სალათის ფურცელთან და შუაში ჩაუდებთ 1/4 პომიდორ ჩერის. გამოდის ასეთი ეფექტური მილაკები და ამავ დროს ძალიან გემრიელი. კალათების გასაფორმებლად მოვამზადე შემდეგი სალათა. გავხეხე მოხარშული კვერცხი, დავამატე სიმინდის მარცვლები, გახეხილი ყველი, დაჭრილი კამა, სანებოს მდნარი ყველი, დავამატე გარციცა და გადავურიე. შევანელე მარილით და პილპილით. აქვე დავამატე კუბიკებად დაჭრილი ძეხვი და მჟავე კიტრი. გასაფორმებლად გამოვიყენე კრემ ყველი.
კრემ ყველს დავამატე, ცოტა გარციცა, გადავურიე და ჩავდე გასაფორმებელ მეშოკში. კალათაში ჩავდე სალათა. მოულაგე სალათის ფურცელი და ნახევარი პამიდორი ჩერი. აქვე ნახევარი ზეთის ხილი. კიტრის ნაჭერი. და კრემყველისგან დავასვი ესეთი ფიგურა. გამოდის ასეთი საუცხო, ძალიან ლამაზი და გემრიელი კალათები. კრაკერებისგან მოვამზადე კანაპე-წასახემსებლები. აქაც გამოვიყენე კრემყველი. კრაკერს დავადე კრემყველი, სალათის ფურცელი, ძეხვის ნაჭერი. შუადაშუა ვუსმევ კრემყველს, რომ თავი დაიჭიროს, ზევიდან ვადებ ისევ კრეკერს და ვაფორმებ კრემყველით. გამოდის ასეთი ლამაზი კანაპე-წასახემსებლები. არის ძალიან გემრიელი. ეს სამივე სახის ფენოვანი ცომის კანაპე-წასახემსებლები არის ძალიან ეფექტური სადღესასწაულო სუფრაზე. იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ ვიდეო და მოამზადებთ. ეხლა მე თქვენ დაგემშვიდობები, ძალიან გამახარებ თუ რეცეპტი მოგეწონათ და ვიდეოს დალაიქებთ. ასევე გააზიარეთ ვიდეო, რომ თქვენმა მეგობრებმაც შეძლონ ამ რეცეპტის სარგებლობა, დაგვიკომენტარეთ, ჩვენ სიამოვნებით გიპასუხებთ. კეთილი სურვილები თქვენი გემრიელი ამბებით.